შემოგვიერთდა კლინიკა ჰელსიკორის დეპარტამენტი, კარდიოქირურგი დეპარტამენტის ხელმძღვანელი ბატონი ლევან ქარაზანიშვილი. დილოშთობისა ბატონ ლევან. დამთვალიერებლად. ჩვენ საუბრობთ ისე საინტერესო მკურნალობის მეთოდზე, რომელიც ბოლო დროს არის დანერგილი სამედიცინო სისტემაში. ეს არის მინი ინვაზიური მეთოდი კარდიოქირურგიაში. გასაგები რომ იყოს ჩვენთვისაც და ტელემაყურებლებისაც, რა იგულისხმება ამ მეთოდში და შემდეგ უკვე მიმართულებებზე ვისაუბროთ და სიკეთეებზე. ზოგადად მინი ინვაზიური ეს თავისთავად სიტყვიდანაც გამომდინარე, გვაძლევს იმ საშუალებას გავიგოთ, რომ რაღაცა გვაქვს მცირე განაკვეთთან, ანუ რაღაც ხალხი ეძახის უსისხლო ოპერაციას. ეს არის თანამედროვე ტექნოლოგიებმა შექმნეს იმის საშუალება და მოგცეს იმის საშუალება, რამოდენიმე წლის წინ ეს არ არის ახალი და ეხლა დანერგილი, ეს გვეკეთება წლების განმავლობაში. ამ ნელ-ნელა მივიდა ქირურგიულ საზოგადოება კარდიოქირურგიაშიც და ზოგადად მთლიანად ყველგან, რომ მცირე განაკვეთებით და პატარა შეღწევადობით შესაძლებელი გახადოს იგივე ოპერაციების გაკეთება, რაც კეთდება სინამდვილეში. ხო, თუნდაც შუნტირების ოპერაცია, ყველა მიწის შუნტირების ოპერაცია, რომ კეთდება კერდიცვლის გაჭრით, ფეხიდან ვენა და მამარული არტერია, თქვათ, კეთდება ეს ოპერაცია. თქვათ, ეს სტანდარტი, ტრადიციული ოპერაცია, რომელიც ყველა ქვეყანაში ერთად იგივე არის. მაგრამ ამ ოპერაციას შემდგომა აქვს რაღაც ისეთი მომენტები, როდესაც შეიძლება რომ განვითარდეს და მიაღწიოს თქვათ სხვა დონეს, მაგრამ არა ყოველთვის. ყოველთვის შესაძლებელი არ არის ინვაზიური ქირურგია, ამიტომ ეს არ არის ის, რომ აი თუ პაციენტი ჩემთან მოვიდა, აუცილებლად მე მას პატარა განაკვეთით გაუკეთებ რამეს. ესე არ ხდება. ყველაფერს აქვს თავის კრიტერიუმები, თავისი ჩვენება აქვს. ნუ იმიტომ რომ მან დაიკავა ერთგვარი ნიშა კარდიოქირურგიაში და დატოვა ისევ დიდი ადგილი იმ ქირურგიისთვის, რომელიც ტრადიციული იყო, შეულებრივად ხდება. უბრალოდ თავი რაც არის, რომ შუნტირების ოპერაციას რაც შეეხება, ხალხი შეიძლება მოდის ჩემთან და მეუბნება, რომ აი მე არ მინდა, თქვა სტენტირება არ შეიძლება, თუ შეიძლება ოპერაცია, ოღონდ მცირე განაკვეთით მინდა. აჰა. ყოველთვის არ არის შესაძლებელი. ყოველთვის არ არის, ხა სულ რაც 2 წელიწადს ნახევარზე მეტი არის საქართველოსში ვარ ჩამოსული და ეხლა სტატისტიკა ზუსტად აღარ მახსოვს, მაგრამ წლის ბოლოს ქონდა 10 ოპერაცია სულ შუნტირების გაკეთებული მცირე განაკვეთით. თუმცა ამ 10 ოპერაციაში იყო ტრადიციული ოპერაციები უამრავი, კი რა თქმა უნდა. სულ ხა წელიწადში ჩვენ ამას ხედავთ ახლა ბატონ ლევა ოპერაციიდან. ეს არის ჩვეულებრივი და სტანდარტული ოპერაციის კადრებია გადაღებული, დიახ. სერგუსტომატომი, ანუ გულს როცა ხედავთ ამ ხელაზე, ხო, ეს განაკვეთი არის სიმთლიანად. ეს გულია, ხო? ეს გული არის, დიახ. როგორ უძლებს თქვენი გული ამას? ჩემი გული. ეს გულს როცა ასე. თქვენი გული მიჩეული იქნება. უკვე მიეჩვია ჩემი გული, გამომიჩა. დიახ. ბატონო ლევან, აი საინტერესოა, რა დადებითი ნიშნები ხასიათდება ეს ოპერაცია, იმ თავარი, ხო, აი არჩევანი. ამ ოპერაციების ყველაზე ხშირად გამოიყენება ეს მეთოდი მცირე განაკვეთით მიტრალური სარქველი, ანუ სარქლოვანი პათოლოგიები, ანუ ის დაზიანებები, რომლებიც ვთქვათ ჩვენ სარქლებს შემდგომში დროთა განმავლობაში ემართებათ, აი ვთქვათ მიტრალური სარქლის დაკლოვანება, აორტის სარქლის სტენოზი ან რაღაც ასე შემდეგ. ამ პათოლოგიების მკურნალობის დროს, ქირურგიული მკურნალობის დროს მე გამოვიყენებ მინიმალურ მეთოდს. იმიტომ რომ ახლა წლების განმავლობაში იტალიაში ვსწავლობდი ამ მეთოდს, შემდგომ ვიყავი დეპარტამენტის ხელმძღვანელი იტალიაში ქალაქ ნოვარაში. დიახ. ზუსტად აი ამ განყოფილების, რომელიც იყო მინიმალური ქირურგია. ახლა ესე ვთქვათ, ეს არის ჩემი ჰობი, ანუ მიყვარს ეს საქმე, არის რთული ძალიან, არის შესასრულებლად ძალიან ну, რთული არის ყოველ შემთხვევაში, ახლა აუცილებლად მოითხოვს ქირურგის ტრეინინგს, ანუ ამას მიაღწიოს და მივიდეს ამ დონემდე, უნდა ანუ ყველა საშუალებაა ამის გაკეთება. საქართველოში თუ ყავს მე გამოცდილი, რადგანაც ახალი მეთოდია. ზოგადად ახალი არ არის, ჩაფიზის ცენტრი აკეთებენ და არ არის ახლა ესე რომ თლათ ახალი იყოს და რა. თქვენ დანერგეთ ხო, ესეც ვერ მე არ დავნერგე, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში მე ვარ სათავეებში, როცა თქვათ ეს ინერგებოდა. გასაგებია.
და რაც ახლა მიტრალურ სარკოლოს აორტის სარკოლოს აი აქედან მცირე განაკვეთიდან შევდივართ და პატარა განეკთაშუა სივრციდან 5-6 სანტიმეტრი მაქსიმუმ განაკვეთით კეთდება ეს ოპერაციები, როცა ეს არის უდიდესი ოპერაცია პაციენტი რო იკვეთება მთლიანად, ზოგადად ოპერაცია არის მძიმე და პლუს კიდე განაკვეთი მკერდის ზურგის განაკვეთი ამ ოპერაციის კიდე უფრო მეტად ამძიმებს. ხოლო ეს მცირე განაკვეთით მეხუთე დღეს უკვე რაღაც თავზგრძნობით ფორმაში უფრო უკეთესად, იმიტომ ტრავმა ანაგდება. გასაგებია, აი ბატონო თქვენ კი ახსენეთ რომ პაციენტები გთხოვენ რომ ჩატარდეს ამ მეთოდით ოპერაცია და არა თქვა იმ ტრადიციული მეთოდით, რომელიც მკერდის გახერხვასთან არის დაკავშირებული და გაცილებით რთულია, ხო? მაგრამ რამდენად ხელმისაწვდომია ყოველასთვის, თქვა თუ განსხვავდება? კი, როგორ არის განსხვავდება? ახლა როგორ არის, რომ არის რაღაც განსხვავება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თვითონ ის სისტემა, რომლითაც უნდა მოხდეს, აქ ხდება სისხლის მიმოქცევის აპარატის გამოყენება. ანუ გული ჩერდება და გული რო გაჩერდეს და ფილტვები რო ესე არის უნდა ადამიანმა, ამისთვის საჭირო სპეციალური აპარატია, რომელიც არის გულის და ფილტვების შემცვლელი. და ოპერაციის პერიოდში ეს აპარატი მუშაობს პაციენტის რეალურად ორგანიზმის ეს აპარატი. ეს სისხლის მიმოქცევის აპარატი, რომელიც ცვლის ფილტვებს და გულს, პრაქტიკულად უნდა შეერთდეს გულთან და ფილტვებთან, ხო? ამ მცირე განაკვეთი შეუძლებელია. ამიტომ ხდება აი ტექნოლოგია ისე განვითარდა რომ ხდება სპეციალური კანულებით, რომელიც გაცილებით უფრო ძვირი ხდება, ჩვეულებრივი კანულაცია, რომელიც ხდება სტენოტომიით, როცა გულს ხედავ და ყველაფერი იქ გაქვს, იმასთან შედარებით გაცილებით უფრო ძვირი არის და ამიტომ ეს ტექნოლოგია, რომელიც გამოიყენება, შესაბამისად უფრო ძვირი არის. ჩვენთან ხო ოპერაციები შეიძლება უფრო ძვირი ღირდეს, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ძვირი ღირს, იმიტომ რომ მაგრამ просто ჩვენ ესე გვინდა. ანუ ძვირია, იმიტომ რომ ჩვენ ზოგადად ძვირიჯდება. გასაგებია. აი ყოველ შემთხვევაში ის კომფორტი, რომელიც შეიძლება შეუქმნათ ადამიანს, ღირს იმათ, რომ არ არის ახლა ეს რაღაც ესეთი ფასი რო აი თქვა. მithumetas ახლა გული ისეთი რომ ამას განსამნის რომ ამას ყველაფერს აფინანსებს. ანუ საყოველთაოდ ჯანდაცვის პროგრამაში შედის ეს თემა. და აბარა შედის და აფინანსებს. ნუ შესაბამისად იქ ხო პროცენტულად არის დაფინანსება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ მეთოდს რომელსაც მე ვიყენებ აფინანსებს და ხალხს არაწובה ეს ძიმე ტვირთად და რაც ყოველ შემთხვევაში ის ცირედი თუ არის რაღაც განსხვავება ის უღირს ადამიანს რომ გადაიხადოს. გასაგებიან. ბატონ ლევან, საინტერესოა, აი იმაზეც გავამახვილოთ ყურადღება. ჩვენ ქართველები, როდესაც რაღაც სერიოზულ ოპერაციასთან გვაქვს საქმე და გვჭირდება, მივდივართ საზღვარგარეთ და მივმართავთ უცხოურ კლინიკებს და შესაძლოა ორი მიზეზით, ერთი რომ აქ არ კეთდებოდეს, მეორე არ ვენდობოდეთ უფრო ადამიანის ფსიქოლოგიური მომენტი და მივდივართ საზღვარგარეთ. ანუ შეიძლება თუ არა ვთქვათ ჩვენ დღეს რომ თუ ეს ოპერაცია ადამიანს საქართველოში დაჭირდა, არსაწავს არ ჭირდება მას და არა, ნამდვილად არ ჭირდება. მაგაში შემიძლია თავი დავდო, მაგრამ ზოგადად მე მინდა ერთი რამე თქვა, რომ მე მესმის, რომ ჩვენ მე ხა არა ვარ ისეთი თქვა საქართველოს ისტორია გამოვლილი მაქვს უახლესი. ჩემი ასაკის და გამო და კომუნისტური პერიოდის მოსწრებია ყველაფერს. ეს უნდობლობა ვიცი რატომას დაიბადა, ყველამ ვიცი ძალიან კარგად ჩვენი ეკონომიური სიდუხჭირე, ყველანაირი გაჭირება რაც გამოიჩინა ჩვენმა ქვეყანამ, მაგრამ ეხლა მე ვფიქრობ, რომ არის მედიცინაში აღმავლობის ფაზა და რეგიონში საქართველოს უკეთესი ხა აზერბაიჯანიდან ჩამოდიან პაციენტები და რუსეთიდან მოდიან ხოლმე ჩემთან და არა მარტო ჩემთან, მე იმით ვიკი, რომ მე ჩემთან, იმიტომ რომ მე ხედავ რა ხდება ჩვენს დარგში, ხო? ზოგადად მედიცინა ძალიან განვითარდა ჩვენს ქვეყანაში და ეს არის დიდი პლუსი და დიდი დამსახურება თქვა ჩვენი ხალხის, რომ შევძელით ჯესტი რომ შეგვექნა ნიჭიერი ექიმები და თუნდაც ის სისტემა სადაც ყო, რომელიც ახლა არსებობს, ეს არის უნიკალური, იმიტომ რომ რეგიონში არავის არ აქვს, კიდე მექთამეობაზე არიან და ის ძველ პერიოდზე რომ აიგეთი და დოქტორ ძენგი და რა ზეგეთი მესმის ეს ჩვენთან ეს აღმოიჩინა. ხო და ეს ნუ ეს სასწაული მე იმიტომაც ჩამოვედი ხა შეუძლებელი იყო თუნდაც ხა ევროპიდან ჩამოდიან ექიმები, ფუძნდებია საქართველოში, იმიტომ რომ არის სისტემა შექმნილი ისეთი ლამაზი, რომ აღარ გჭირდება შე რომ რაღაცა უყურო პაციენტს, აი ფულს მოგცემს თუ არა, ნუ ეს სასწაული იყო. და ამიტომაც არ ვითარდებოდა, ამიტომაც უნდობლობა იყო ექიმების მიმართ. ეხლა
როგორც დილეტანტი უხერხულ შეკითხვას ამ რაი გულწრფელად მაინტერესებს გამდინარე იქით რომ აი როგორც თქვენ თქვით უშუალოდ ხედავ მუშაობ გულთან აი წინანდელი მეთოდით რომელიც ასევე მუშაობს აი ამ შემთხვევაში მეორე მეთოდი ინვაზიურ მეთოდს გულისხმობ ხო არ ბადებს რისკებს იგივე ვთქვათ აი თუ კარგად კვალიფიცირებული ექიმი არ არის რომ უფრო გართულდეს ამ ფორმით ანუ როგორც ხალხშია გავრცელებული უსისხლო ოპერაციის დროს სიტუაცია ვიდრე ვთქვათ როცა ესე უშუალოდ ეხები ადამიანის ორგანოს. კი, ხა რა თქმა უნდა ძალიან კარგი კითხვა არის, არ არის დილეტანტური და ასე. მადლობა შევიფერებ. შენერი. ხა რა ის თქმა მინდა რომ როგორც ყოველთვის ყველანე ახალი და რაც ინერგება ზოგადად ყველაფერს ახალს უნდა გამოცდილების შეძენა. ამის გამოცდილება არ უნდა იყოს ექსპერიმენტის სახე, ეს სახე ადამიანის. თქვენ და ადამიანის სიცოცხლესთან გვაქვს საქმე. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი უნდა იყოს. ეხლა ზოგადად მედიცინა ძალიან მითუმეტეს კარდიოქირურგია, ეხლა თქვენ ჩვენთან მოხვიდეთ, არ ვიცი ის კადრებს თუ ნახავთ, ეგონებათ კოსმოსური ხომალდი. უბრალოდ ადამიანი არის მიერთებული იმდენ მონიტორს და ისეთი სისტემა არის შექმნილი და ეს ყველაფერი ტექნოლოგია, ამიტომაც მოითხოვს დიდ დაფინანსებას და თანხებს. ზოგადად მუშაობს ბრიგადა, რომ ნახოთ, ხა 8 კაცი მუშაობს საოპერაციო შტაბში. ხედავთ ხა ამ კადრებს, წარმოიდგინეთ, მთელი სისტემა, ხო, ჯგუფი ადამიანების 8-9 კაცი შეიძლება მუშაობდეს ერთ პაციენტზე და ყველა ადამიანს თავის ფუნქცია აქვს, თან არ არის ესეთი როკი უნიშნელო. ხო და შესაბამისად ყველაფერი ეს არის ეს ვთქვი დაცული, მაგრამ თუ არ არის ქირურგი გამოცდილი, რა თქმა უნდა, ეს ოპერაცია ხა შეუძლებელია, რომ გააკეთოს ჩვეულებრივად ის გამოცდილმა ქირურგმა, ისე რომ არაფერი შეეშალოს, თქვა. ამიტომ მაგიტო ვიძახდი, რომ ქირურგი ჭირდება ტრენინგი, ანუ უნდა გაიწრთოს ამაში, ოკეი, ანუ უყუროს შე რა ყოველ შემთხვევაში ჭირდება მაესტრო, ვინც ასწავლის, მე თვითონაც, ну, მის მეტყურეობის ქვეშ, როგორც ყველამ გაიარა ხო. ეს ხდება ნებისმიერ დარგში, იმიტომ რომ ადამიანები სწავლობენ რაღაცას და იმის მერე ხდებიან პროფესიონალები. აი სწავლას რაც შეეხება ბატონ ლევან, ნინო წეგან ესეთი შეკითხვა დასვა, რომ უფრო არჩევენ რაღაცა ინერციით გრძელდება, მე უფრო ალბათ კომპლექს უფრო დავარქმევდი ამას, იმიტომ რომ შეშნოში არ ვიცით, რომ ჩვენთანაც არსებობენ კარგი პროფესიონალი, კვალიფიცირებული კადრები და გავრბივართ სხვაგან. აი პირიქით მოხდა თქვენ შემთხვევაში, არა თქვენ განათლება მიიღეთ საზღვარგარეთ ევროპაში, თქვენ ადრეც ყოფილიხართ ჩვენი სტუმარი და ვიცით რომ გქონდათ შესაძლებლობა რომ გადასარო პირობებში ყოფილიყავით და გემუშავოთ, მაგრამ თქვენი ცოდნა, თქვენი გამოცდილება ესე ჩამოიტანეთ ასე ვთქვათ, აი ეს პოტენციალი და ახმართ თქვენს ქვეყანას, ანუ ამ ხრი ჩემთვის როგორც რიგითი მოქალაქისთვის ეს არის ძალიან სამაგალითო. მართალია სხვადასხვა სფეროში ვსახურობთ და მე გული ცოცხლად რომ დავინახო, ჩემი გული იქვე გაჩერდება ალბათ, მაგრამ ანუ რო პიროვნულად ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და დასაფასებელი. აი ეს ტენდენციაც იცვლება მე მგონი, ხო? მაინც და მაინც აღარ ხდებიან მიჭრილები ევროპაზე. ეს ხდებიან ხოლმე და ეხლა ნუ თავისთავად გასაგებია რომ მეუბნებიან რომ რამჩა მოგიყვანა. კი, ეს მოძებეთ იქნება. კულტურად აღარ გიკითხეთ ეს. თუმცა შინაარსი გაიგეთ ჩემში. მაგრამ ეს რა არის? როდესაც ემიგრაციაში ცხოვრობ, გააჩინე რა გინდა უბრალოდ, გააჩინე როგორ ახარ გაზრდილი და გააჩინე რა მოტივები გაქვს ცხოვრებაში, ხო? ეხლა არის ადამიანი შეიძლება რომელსაც არავითარი არც სიყვარული აქვს თქვათ თავისი აი რაღაც რა ვიცი აი რაღაც და გატეხილი სახში გაქვს იმის სიყვარული თუ არა გაქვს თქვა აი გაატყდა და ვერ აგდებ, ხო? ეგეთია. ეხლა რაც არ უნდა იყოს, რაც არ უნდა ძიმე იყოს აქ ცხოვრება თუ არ იყოს ისეთი კომფორტული როგორც შეიძლება იყოს იქ. გული მაინც ფიქრობს. ხო, მე ვფიქრობ, რომ ყველა ქართველი საბოლოო მიზანი არის თუ დაბრუნდეს ქვეყანაში.
და მე თუმედეს ახლა როცა შეიძლება რაღაც ბაგაჟი გაქვს რა შეიძლება რაღაც ცოდნა და რაღაც ამ ცოდნის ახლა ბოლომდე იქ დახარჯვა ჩემთვის იქნებოდა ნუ აი რა ვიცი ძალიან ისეთი შეცდომა რომელსაც ალბათ ცხოვრებაში არ ვაპატიებდი ჩემთვის იმიტომ რომ გამომდიოდა რომ მემსახურა სხვა ქვეყანაში და ბოლოს ნუ ალბათ ვიფიქრე პენსიაზე რომ გავადავდნენ მაგრამ არაფერს არ შეგვქმნიდი აქ და არაფერ არ მექნებოდა ვეც სათქმელი თუნდაც ის რო ახლა შეიძლება არაფერი არ არის მაგრამ ის რო აქ მოვდივარ თქვენ რაღაც მეკითხებით ესე სიამონებს რა თქმა უნდა დიახ ეს არის ადამიანური მომენტია და ჯობია დაფასებული იყოს შენ ქვეყანაში ჩემი აზრით ესე ვიდრე იყო უცხო ქვეყანაში და იყო ჩვეულებრივად როგორც ვიდრე რომში იყო მეორე რა თქმა უნდა როჟი ბატონ ლევან ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ მე ხშირად უთქვამთ ჩვენთვის ექიმებს რომ ალბათ ყველაზე დიდი სიხარული და ყველაზე დიდი აი ეს ემოცია რასაც იღებს აი ამ ჩადებულ შრომაში ექიმი ეს არის აი ეს პაციენტის ალბათ თვალები როცა თქვენ უკვე აი შედეგის მერე ხედავთ და ალბათ ხუმრობით უნდა მეკითხა ამდენი გული გინახავთ თქო და ამდენი ადამიანის გული და სიყვარული თუ გინახავთ ამ გულში და ალბათ ეს სიყვარული სწორედ ის არის რაც მერე მათ თვალებში იკითხება როცა უკვე ახალ სიცოცხლეს ჩუქნით. კი, ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ თქვენ და თქვენს პაციენტებსაც. დიდი მადლობა. წარმატებები ბატონ ლევან შევახსენოთ ჩვენს ტელემაყურებელს კლინიკა ჰელსინკორის კარდიოქირურგი დეპარტამენტის ხელმძღვანელი ბატონი ლევან ქარაზანიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.